მოსახლეობისთვის ხელახალი ნდობის გამოცხადებამდე რამდენიმე დღე გარჩება. პრემიერი გადაწყვეტილებას არ შეცვლის. ის ზუსტად იმავე შემადგენლობის სიას გადაუგზავნეს პრეზიდენტს, როგორიც ერთი კვირის წინ წარადგინა. განახლებულ მინისტრთა კაბინეტში მხოლოდ სამი ახალი წევრი იქნება. Ირაკლი ღარიბაშვილის ამ არჩევანით მთავრობაში რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლობა გაიზარდა. Გაიზარდა თუ არა ამით პასუხისგებლობის წილიც. Მისი ინიციატივა იყო თავდაცვის მინისტრის შეცვლა. Რამდენად პასუხობს სამთავრობო ცვლილებები ქვეყნის მთავარ გამოწვევას და რა აჩვენა ან რა შეცვალა პრეზიდენტის ერთკვირიანმა ვადამ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში? Ეს არის კითხვები, რომელიც დღეს ყველაზე აქტუალურია. Ამ კითხვებით ჩვენ პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართავთ, რომელიც ახლა ქრონიკის სტუმარია. Სალამშვიდობისა, ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. Სალამშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Მადლობა თქვენ. თქვენი პარტიის წევრმა დავით ბერძენიშვილმა რამდენიმე დღეს წინ იმედის კვირაში გაგვიმხილა ესეთი რამ, რომ თავდაცვის მინისტრის კანდიდატა თინა ხიტაშელის წარდგენა ეს რესპუბლიკური პარტიის ინიციატივა იყო და რესპუბლიკური პარტიიდან მომდინარეობდა. მან იხუმრა კიდევაც იმედის კვირაში, რომ ოთხშაბათი დღე იყო მოწყენილები ვიყავით რესპუბლიკელები და მაშინ გაჩნდა ეს იდეაო. თქვენც იყავით თუ არა ამ იდეის ინიციატორებს შორის, თუ ინიციატორებს შორის არა, იზიარებდით თუ არა ამ გადაწყვეტილებას? Თქვენს მიერ მითითებული სიუჟეტი მეტყველებს პირველ რიგში იმაზე, რომ თავით ბერძენიშვილსაც შეუძლია ხუმრობა და ის არ არის ყოველთვის ერთი სერიოზული და პირქუში რა იმიჯიც აქვს და მან როგორც ჩანს ჩვენურად იხუმრა ჩვენი 24 შაბათის მოწყენილობის თაობაზე. სიამდაში ეს პროცესი განვითარდა მოკლევადაში, იმიტომ რომ მთავრობისათვის ხელახალდობის გამოცხადების საკითხი პროცესზე დაგეგმილად და დღის წესრიგში პოლიტიკურად შეტანილად, რა თქმა უნდა, არ ქონდა და არც გამოიყურებოდა ასე პროცესები. Რამოდენიმე ფაქტი დაემთხვა ერთმანეთს. ვიცი, რომ დიდი სპეკულაციები ამის თაობაზე მართლა იყო თუ არა ის მიზეზები, რომელიც გამოც მინისტრები წავიდნენ თანამდებობებიდან. მე სრული პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ სამი ბოლო მინისტრი, რომელმაც დატოვა თანამდებობა ზუსტად იმ მიზეზის გამო გადადგა, რა მიზეზებზეც მათი საუბრეს. შეიძლებოდა თუ არა, რომ ეს ყველაფერი უფრო კოორდინირებულად და ერთად გაკეთებულიყო. ეს რა თქმა უნდა ალბათ შესაძლებელი იყო, თუმცა მოვლენებს ასე ყოველთვის დაპროგრამებული სახით ცხოვრებაში ვერ დაგეგმავ. ამიტომ ცვლილებები მოხდა სწრაფად. ჩვენ ვიმყოფებოდით ყველა პარლამენტის წევრები ქუთაისში. პრემიერ-მინისტრი, ვინც იღებდა ამ გადაწყვეტილებებს, იმყოფებოდა თბილისში. რა თქმა უნდა, იყო ჩვენ შორის კონსულტაციები ყველა ამ თემაზე. კონსულტაციები იყო პარლამენტში ყოფი პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებთან და ასე ჩამოყალიბდა ეს გადაწყვეტილება. ინიციატივა რესპუბლიკელების, დავით ბერძენიშვილმა კი იხუმრა, მაგრამ სერიოზულადაც თქვა, რომ ინიციატივა მოდიოდა რესპუბლიკელების. პრემიერ-მინისტრის განცხადება პარასკევს დილით, როდესაც მან ბრძანა, რომ ჩვენ გვაქვს კოალიცია, ჩვენ გვაქვს კოალიციური მთავრობა და კოალიციის სუბიექტებთან კონსულტაციის შედეგად მან მიიღო ეს გადაწყვეტილება. ეს არის ამომწურავი და ყველაზე უფრო ზუსტი პასუხი იმის თაობაზე, თუ როგორ მიმდინარეობდა პროცესი. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება ეს. პრემიერ-მინისტრს ჰქონდა საუბარი ჩემთანაც, სხვებთანაც, რესპუბლიკელებთან, სხვებთან და ამის შემდეგ ჩამოყალიბდა ამ გადაწყვეტილებაზე. ასე რომ ეს აქ მოულოდნელი იყო, ბატონო დავით, რომ პრემიერ-მინისტრისგან დაანონსებული იყო მხოლოდ ორი მინისტრის შესახებ, მესამე მინისტრის თაობაზე პარასკევამდე ჩვენს საინფორმაციო სამსახურში გაჟღერდა ეს ინფორმაცია, რომ პრემიერ-მინისტრი ამ გადაწყვეტილებაზე პოლიტიკურად ჩამოყალიბდა მინიმუმ 24 საათით ადრე, ვიდრე ეს გაცხადდა. მე შემიძლია გითხრათ, თუ ეს ასე ძალიან მნიშვნელოვანია. რა შეეხება ორი მინისტრის შეცვლას, ეს იყო აუცილებლობა, იმიტომ რომ ორი მინისტრი გადადგა. მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, ეს იყო შესაძლებლობა. პრემიერ-მინისტრს შეეძლო კიდევ ორი მინისტრი შეეცვალა, კიდევ შვიდი შეეცვალა. ეს მისი ექსკლუზიური უფლებამოსილებაა. ორი იყო შესავსები, ვაკანტური. ამ ორი ვაკანსიის შევსება იწვევდა სწორედ იმ პროცესს, რასაც ქვია ხელახალი ნდობის მოპოვება, იმიტომ რომ მთავრობისთვის ხელახალი ნდობის მოპოვების საკითხი დგება მთავრობის შემადგენლობის 1/3-ზე მეტით განახლების შემდეგ. განახლების, უყურეთ? გადადგომის კი არა, მას შემდეგ, რაც ჩვენ შემთხვევაში 7 ან 7-ზე მეტი მინისტრი ფიზიკურად შეიცვალა, იყო ერთი და მოვიდა სხვა. ასე რომ ეს ორი ვაკანსია როდის და როგორ შეივსებოდა, ამაზე იყო დამოკიდებული. როდის ჩაირთვებოდა იმ დროის ათვლა, რა ვადაშიც, უკვე 7 დღეში პრეზიდენტს უნდა წარმოედგინა მთავრობის შემადგენლობა პარლამენტში.
Ასე რომ პრემიერ-მინისტრის წინაშე იდგა ორი აუცილებლობა, ორი მინისტრის შერჩევის, გარემოს დაცვის და სპორტის და ყველა დანარჩენი შესაძლებლობა, თუ კი ჩათვლიდა ის ამას საჭიროდ. Მე ვადასტურებ, რომ ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ კოლეგიარულად და კოლექტიურად. Კარგით, ორ მინისტრთან დაკავშირებით თქვენ თქვით, რომ ეს ის მიზეზები, რომელიც დასახელდა მინისტრების წასვლის თაობაზე, ეს ნამდვილად ასეა, მაგრამ პლუს ამას მესამე გადაწყვეტილება თავდაცვის მინისტრის შესაძლებლობა. Შეცვლა, ესეც მივიღეთ, ეს ინფორმაციაც მიიღო საზოგადოებამ. Მაგრამ ფიქრობთ, რომ დღეს ეს ცვლილებები განხორციელებული მინისტრთა კაბინეტში არის პასუხი იმ გამოწვევებისა, რომელიც არის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი დღეს ქვეყანაში? გამოწვევებზე პირველი მთავარი პასუხი. გამოწვევაზე პირველი და მთავარი პასუხი არის ჩვენი მთავრობა, რომელსაც მეთაურობს პრემიერ-მინისტრი, რომელსაც აქვს პარლამენტის ნდობა. Ჩვენი კონსტიტუციური მოდელიდან გამომდინარე, აი ამ 7 და 17 მინისტრის შეცვლის შემთხვევაში, ამ ნდობას რამე კი არ დააკლდა, ამ ნდობას ჩაერთო საათი. Თუ მანამდე ეს ნდობა იყო უვადო, ინვადით სანამ პარლამენტი იყო ამ მოწვევის მთავრობის ვადაც ამით იყო განსაზრული, 7 და 17 მინისტრის შეცვლის შემთხვევაში ერთადერთი რამ იცვლება, რომ ეს ნდობა გახდა ვადიანი, რომ ორი კვირის განმავლობაში ხელახლა უნდა დადასტურდეს. Amitom, ჩვენი მთავრობა, რომელსაც ჰქონდა ნდობა, რომელსაც აქვს ნდობა და მე პირადად დარწმუნებული ვარ, რომ ის ამ ნდობას ხელახლა მიიღებს და ეს ნდობა დადასტურდება, ესაა ჩვენი პასუხი ყველა გამოწვევაზე. Მე უგულისხმე ეკონომიკური მდგომარეობა, ლარის დევალვაცია. Ფიქრობთ, რომ არ ფიქრობთ, რომ ცვლილება თუ კი შეეხებოდა მინისტრთა კაბინეტში რომელიმე ნაწილს, უნდა შეეხებოდა მაგალითად ეკონომიკური გუნდის ნაწილს? Იყო ესეთი მოლოდინი, ბატონო? Მოლოდინი შეიძლება ბევრნაირი იყო. Მოლოდინი ისეთიც იყო, რომ ჩვენ საერთოდ სახლებში წავალთ ხვალ. ასეთი მოლოდინიც გამიგია. Ესე იგი, ჩვენი ოპონენტები კი ნერვიულობენ იმაზ, რომ საერთოდ მოვედით ხელისუფლებაში. იმაზეც ნერვიულობენ, რომ საერთოდ ვართ ხელისუფლებაში. იმაზეც ნერვიულობენ, რომ სწორედ ამ ცვლილებებით სერიოზულად გამოეცალა მათ კრიტიკა საფუძველი უცხოეთში, რაზეც მათ წლები და უზარმაზარი ენერგია დახარჯეს იმის დასამტკიცებლად, ვითომ რომ საქართველოს სადღაც სხვაგან მიდის, განსაკუთრებით ალასანიას და მისი გუნდის ოპოზიციაში წასვლის შემდეგ, და ახლა მთელი ეს აშენებული ხუხულა დაენგრათ. რა თქმა უნდა, ისინი ნერვიულობენ და თვლიან, რომ ეს არ არის სწორი, ადეკვატური, იმიტომ რომ თავად მძიმე დღეს შეაღმოჩნდნენ. რა თქმა უნდა, ნერვიულობენ ისინი და გვეუბნებიან, რომ არაადეკვატურია ეს ყველაფერი, ვინც თვლის, რომ კოალიცია უნდა დაშლილიყო, ან ზეგ უნდა დაიშალოს, რომ რესპუბლიკელების ადგილი იქ არ არის, ან ფორუმის ადგილი იქ არ არის, ან კონსერვატორის, ან სხვის. ეს ადამიანები ნერვიულობენ, თვლიან, რომ რაღაცები არაადეკვატურია. მაგრამ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში არის ის, რომ გავაგრძელოთ აღებული კურსი დემოკრატიზაციის, ქვეყნის წინსვლის, მათ შორის ეკონომიკური საკითხების მოგვარების, მათ შორის ბიზნესის განვითარების, მათ შორის იმ კრიზისთან გამკლავების, რაც რეგიონშია, სამხედრო პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისის პირობებში ვცხოვრობთ ჩვენ რეგიონში. ანუ კონკრეტული მინისტრები არ წარმოადგენს ამ პრობლემის სათავეს, თქვენ ესე ფიქრობთ? სათავეს მინისტრები არ წარმოადგენენ. სათავეს წარმოადგენს ის პრობლემები, რომელშიც უხდება ქვეყანას მუშაობა. მინისტრები არიან იმიტომ, რომ ამ პრობლემებს მოუვარონ, მოაგვარონ, საუკეთესო გზები ნახონ შესაძლებლობიდან გამომდინარე. მე მგონია, რომ სწორედ ამ საუკეთესო გზების ძიებას ახერხებს მთავრობა, როგორც გუნდი, და ეს ძიება გაგრძელდება. კი ბატონო, თქვენ თქვით, რომ მთავრობას მთავრობის განახლებულ შემადგენლობის დამტკიცებას არ ექნება პარლამენტში არანაირი პრობლემა, მაგრამ აქვე მინდა რომ ეს ჩემი აზრია, რომელიც მე მჯერა, მაგრამ მე პარლამენტის სახელით ხალხი ვერ საუბრო. გასაგებია, ნუ რადგან თუ ვივარაუდებთ და დავაკვირდებით რეალობას პარლამენტში არსებული ძალთა განალაგების, ალბათ აქედან გამომდინარე ვარაუდობთ, რომ არ შეექნება პრობლემა, მაგრამ მოდით თქვენგან უფრო საინტერესო იქნება პროცედურების განმარტება ამ თემასთან დაკავშირებით. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობს დავა და გაუგებრობა, როგორც მედიაში, ასევე კონსტიტუციონალისტებს შორის. ჰქონდა თუ არა პრემიერ-მინისტრი მის უფლება დაენიშნა მინისტრები? არიან ეს ადამიანები მინისტრები თუ არ არიან? ამავე დროს არიან მინისტრებიც და დეპუტატებიც? პრეზიდენტმა გამოიყენა ერთკვირიანი ვადა, უნდა გამოიყენებინა, არ გამოიყენებინა? ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით გვაინტერესებს თქვენი განმარტება, ბატონ დავით. მე უზომოდ კმაყოფილი ვარ, რომ საზოგადოებაში არის ამხელა ინტერესი კონსტიტუციური საკითხებისად. მე არაერთხელ მითქვამს, მე ჩემი პირველი და ბოლო პროფესიით ვარ კონსტიტუციონალისტი. ახლა მე ჩემი ძირითადი საქმესა სახელმწიფო სამართლის სპეციალისტი და მიხარია, რომ ამდენი ადამიანი ასე დაინტერესებულია კონსტიტუციური საკითხებით.
რაც არ მიხარია და სასტიკად ესე იგი ცუდ ხასიათზე დამაყენა ამ დღეების განმავლობაში, ესა იმ ადამიანების ზოგიერთის კვალიფიკაცია, რომლებიც თურმე სტუდენტებსაც ასწავლიან სახელმწიფო სამართალს და საზოგადოებას აწვდიან ყოველად არასწორ ინფორმაციას. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა ჩავთვალოთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარის პირდაპირი მოვალეობა არ არის პროცედურული საკითხების განმარტება აქ, იმიტომ რომ ეს იქაც მეყოფა პარლამენტის შენობაში, მაგრამ მე მოყვებით მაგ კითხვაზე პასუხის გაცემაში. პირველი. ყვავს თუ არა მთავრობა? დიახ, ჩვენ ყვავს მთავრობა და კიდევ განმარტავ. Საქართველოს კონსტიტუცია ამბობს, რომ მთავრობის შემადგენლობის 1/3 განახლების, ესე იგი, აი აქ რომ მინისტრი იყო 7, ამ 7 ძველი მინისტრის ადგილზე 7 ახალი მინისტრის დანიშვნის შემთხვევაში, 7 ან მეტი მოიხსენებათ. ასეთ შემთხვევაში რა ხდება? ხდება ერთადერთი რამ, რომ აი ეს მთავრობა, ეს ახალი 7 8 9-ც, ძველი 11 12 13-ც, პრემიერ-მინისტრიც, რომელმაც ეს განახორციელა კონსტიტუციით მისთვის მინიჭებული უფლებების ფარგლებში და მას აქვს უფლება ერთპირველად შეცვალოს მინისტრები, მოდიან პარლამენტში და ამ ფაქტიდან ორი კვირის განმავლობაში მათ უნდა დაუდასტურდეთ ნდობა. რატომ? იმიტომ რომ აი ეს 1/3 რომ განახლდა, ასახავს თუ არა პარლამენტის უმრავლესობის განწყობებს ისევ. შესაძლოა აღმოჩნდეს, რომ ეს 1/3 7-8 განახლება კიდევ უფრო მეტად ასახავს პარლამენტში არსებულ განწყობებს და ამ ახალმა შემადგენლობამ შეიძლება გაცილებით მეტი ხმა მიიღოს, ან შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ეს აღარ ასახავს მთავრობის პარლამენტში ძალების უმრავლესობის განწყობებს და მაშინ ვერ მიიღოს ნდობა. ეს საკითხი აქ გასარკვევი პრემიერ-მინისტრს, როდესაც ცვლის მინისტრებს, იმიტომ რომ მან იცის, რომ 7-ს თუ გადაამეტა, პარლამენტში უნდა მოვიდეს მთელ გუნდთან ერთად. ასე რომ და თქვენ და პრემიერ-მინისტრი რაციონალური და გონიერი ადამიანი, რომელიც პარლამენტის ნდობით არის აღჭურვილი ამ პროცესში, ფიქრობს იმაზეც, ეს ასე გააკეთოს თუ სხვაგვარად გააკეთოს. ამიტომ როდესაც ვინმე მიდის, ვინმეს უშვებს, გადააყენებს და ასე შემდეგ, ან ახლებს ნიშნავს, ამ ყველაფერზე ფიქრობს. ახლა არიან თუ არა ეს ადამიანები მინისტრები? ჩვენ შემთხვევაში აი მინიმუმ 7-დან პირველი 3 წავიდა ნოემბერში, ხო? ალასანია, საგარეო საქმეთა მინისტრი, ევროინტეგრაციის მინისტრი. მათ ადგილზე დაინიშნენ მინისტრები. ისინი არიან თუ არა მინისტრები? არიან, ამას არავინ არ უარყოფს. კაი ბატონო, წამოვედით. მერე შინაგან საქმეთა მინისტრი შეიცვალა. დაინიშნა ახალი მინისტრი. არის თუ არა ის მინისტრი? არის მინისტრი. კი ბატონო, წამოვედით ახლა. მოვედით და ბოლოს ორი მინისტრი გადადგა ორდღიანი შუალედით. ახლა აი მეექვსე ვინც იყო, იმას თუ დანიშნავდა, ის იქნებოდა მინისტრი თუ არ იქნებოდა? ალბათ იქნებოდა. აი ეს მე7 ვიღა, რატო არ შეიძლება რომ მე7 მინისტრია? იმიტომ რომ ეს როგორ არის, ეს მე7 აღარ იქნება მინისტრი, ან მერვე, ან მე9 და ასე შემდეგ. ეს აბსურდია, რადგან ჩვენ გველაპარაკებიან რომ თვითონ ესენი მინისტრები არ არიან და მეცაც გეტყვით, თუ მე7 მინისტრად არ დაინიშნა, ეს ნიშნავს რომ 1/3 განახლება არ მომხდარა მთავრობის. და მაშინ სადღამოდიან ეს ხალხი ნდობის მისაღებად? კი ბატონო, თან დეპუტატი როა და თან მინისტრი? მოიწმოიწმოიწმოიწმოიც ერთწუთი. გადავიდეთ ვაქცინაზე, რომ ბევრი რამე დაიშვა. მე მოვისმინე რომ თავრობა აღარ არის უფლებამოსილი სხვა ჩაატაროს. დაასწრანებთ ხალხო. კონსტიტუცია ისე აწყობილი, რომ არც ერთი წამი არ არსებობს, როდესაც თავრობა, უფლებამოსილი თავრობა არ ყავს ქვეყანას. იმ შემთხვევაშიც კი, თუკი პარლამენტი შეიცვალა, ახალი არჩევნები ჩატარდა, ხო? ძველი მთავრობას რა მოძლის? ძველი მთავრობა ასრულებს მოვალეობას, სანამ ახალი მთავრობა არ შეიქმნება. შეიძლება ახალი არჩეული პარლამენტი ახალი მთავრობის ფორმირებას გადაყვეს ჩობიერობას, იმიტომ რომ ვერ შექმნას ახალი მთავრობა, ვერ მოახერხო და რიგარე შეარჩევნები დაინიშნოს. აი ძველი მთავრობა, წინა პარლამენტის ნდობა გამოცხადებული, აგრძელებს მოვალეობის შესრულებას და მოვალეობას ასრულებს სრულფასოვნად. არანაირი ნაკლი ამ მთავრობას არ აქვს უფლებამოსილების ნაწილში. მეგეუნებით იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მთავრობა გადადგება არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე. მაშინაც კი თუ პრემიერ-მინისტრი გადადგება, მას და მის მთავრობას ევალება მოვალეობის შესრულება, მთავრობის ხმის ჩატარება, გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყანა დარჩეს ხელისუფლების მთავრობის გარეშე. ეს მეორე კითხვა. მესამე, არიან თუ არა ესენი მინისტრები? მოგახსენეთ, სრულიად ცალსახად წერია. ნიშნავს და ათავისუფლებს მინისტრებს. დანიშნა მინისტრები, აიც ვინც დანიშნა, ის პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე შეცვლილი, ვინც დარჩა ძველდობა მოპოვებული, მერვე, მეცხრე, მეათე შეცვლილი, თუ ამას შეცვლილდა და გააკეთებ და ყველა ესენი არის მთავრობა და აი ეს ხალხი მოდის პარლამენტში. ეხლა.
Rău, o timp șem trovați tu, să iei, parlamentul se urița, da, ministrița. Am șem trovați și scanoni, iar zalean capio martivi. Tu ești afirmat, ministrul basa asta, beu sfa tema asta. Tu, parlamentist, eurma, dai cava, parlamentist, eurobastan, ce uta o să beli, ta n-am de buba. Am șem trovați ministra Danișno, parlamentist, euris, esaris, parlamentist, eurobastan, ce uta o să beli, ta n-am de buba. Aseve ikneboda, magalitat, tveni telekompaniis direktoratro dainishnos vinme. Ცოტა ცუდი შედარება გამომივიდა, ხო? Არ ვაპირებთ დირექტორის შეცვლას და ჩვენს დანიშნას, მაგრამ თქვათ. Ასეთ შემთხვევაში რა ხდება? Ასეთ შემთხვევაში პარლამენტში დადგენილია წესი, რომ ამ ფაქტის თაობაზე უნდა ეცნობოს პარლამენტის საპროცედურო კომიტეტს, რომელმაც უნდა ჩაატაროს კომიტეტის ხდომა და შეამოწმოს, არის თუ არა ეს შეუთავსებლობა, არის თუ არა დანიშნა, არის თუ არა და ასე შემდეგ. Da, ეს საკითხი გამოდის პარლამენტის უახლოეს ხდომაზე. Da, ამ საკითხს, ანუ უფლებამოსილების შეწყვეტას კენჭი ეყრება მანამ, სანამ რაიმე სხვა საკითხზე მოხდება კენჭისყრა. Ჩვენ შემთხვევაში პარასკევ დღეს 1 მაისს პარლამენტის ორი წევრი, გიგი ლაგულაშვილი და თინა ხიდაშელი დაინიშნენ პარლამენტის წევრობისთვის შეუთავსებელ თანამდებობაზე. Კიდევ მეორეობ, გნებავთ ეს მინისტრო ყოფილიყო და გნებავთ ტელევიზიის დირექტორობა და გნებავთ ბევრი სხვა თანამდებობა, რაც შეუთავსებელი. Ასეთ შემთხვევაში რა გავაკეთე მე? დაურეკე მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს წინ წრებად, სანამ ჩვენ მივიღებდით დანიშნვის დოკუმენტს და ვთხოვე რომ მალე გადმოგვიგზავნეთ ეს დოკუმენტი, რომ დროზე დავაწერო მე კომიტეტს, რომ მან განიხილოს ეს საკითხი და სხდომისთვის იყოს მზად. Parlamentul საპროცედურო კომიტეტმა ეს საკითხი განიხილა და ჩვენ ის შეტანილი გვაქვს უახლოესი სხდომის დღის წესრიგში. Რა მოხდება? Რა მოხდება? სხდომას გავხსნით თუ არა, ითქმება რომ ამ ორმა ადამიანმა ამიტო და ამიტო დაიკავა ესა და ეს თანამდებობა და ვუყრით კენს მათი უფლებამოსილების შეწყვეტას. ეს არის კანონით დადგენილი წესი. Კი ბატონო, კარგით, მოდით სხვა საკითხებსაც უნდა შევეხოთ, იმიტომ რომ ზოგიერთ პროცედურებს სახალისო თემა არ არის. Სულ გამოგვივიდა პროცედურებზე საუბარი. ბოლო დროს რაც ასევე აქტუალური თემა, მას შემდეგ რაც მინისტრ კაბინეტში უკვე სამი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელია, საუბრობენ იმაზე, რომ თითქმის ყველა თანხდება, რომ რესპუბლიკური პარტია არამარტო აღმასრულებელ ხელისუფლებაში გაძლიერდა, არამედ კოალიციაშიც გაძლიერდა. მან ნაკოპახიძის კომენტარი მინდა მოვიშველიო, მან ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ კარგია, იმიტომ რომ აქამდე პასუხისგებლობის დიდი წილი, მათ შორის კრიტიკის დიდი წილი ქართულ ოცნებაზე მოდიოდა, ეხლა პასუხისგებლობები უნდა გადანაწილდეს სხვა წევრებზე. იზიარებს თუ არა მოსაზრებას, რას ნიშნავს პასუხისგებლობის წილის გაზრდა? Მე მგონი, რომ პოლიტიკური პარტნიორები სწორედ პასუხისგებლობის კუთხით უდგებიან ამ საკითხს, იმიტომ რომ კოალიციაში ყოფნა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში პასუხისგებლობაა. რაც შეეხება რესპუბლიკელების სამ მინის მთავრობაში. Მე მინდა შეგახსენოთ ერთი რამ. მთავრობაში არის 19 მთავრობის წევრი. Ესე იგი 19 მთავრობის წევრიდან ერთი რესპუბლიკელი. Ეს იყო, ასე ვთქვათ, მისაღები და ნორმალური და ასე ვთქვათ, კოალიციაში თუ ხარ არაუშავს შეიძლება და თუ სამი გახდები, ეს რამე პრობლემური საკითხია კოალიციაში. Არა, მე კითხოსო ადამიანებისთვის, რომლებსაც რაღაცა ის მოხდა. დიდი ამბავი, რომ უიმ ეს როგორ. როგორ და ასე ბატონებოდა ქალბატონები. როდესაც მთავრობა პირველად შეიქმნა კოალიცია ქართული ოცნების, მაშინ რამდენი მინისტრი იყო რესპუბლიკელი? ერთი. Რამდენი მინისტრი იყო თავისუფალი დემოკრატი? ხუთი. სხვა სუბიექტებს კოალიციის სხვა სუბიექტებს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია და როლი აქვს კოალიციაში და მე დარწმუნებული ვარ, ექნებათ ასე, მაგრამ ბიძინა ივანიშვილს მე არ ამგონია რომ ესე იგი რამე არასერიოზული განცხადება გაეკეთებინა თავიდან. მას სრულიად ღიად და კაფიოდ განაცხადა, როდესაც პოლიტიკაში მობრძანდებოდა, რომ მე მოვდივარ პოლიტიკაში, შევქმნი პოლიტიკურ პარტიას და გავაკეთებ ამას და ამას. Და მან განაცხადა, რომ ამ პოლიტიკურ პროცესში მე მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებად ვირჩევ რესპუბლიკელებს, თავისუფალ დემოკრატებს. იყო ესას? ყველა ძალიან კარგად გახსოვს. ამიტომ ეს ამბავი, რომ ზოგადად რესპუბლიკური პარტია იყო კოალიციის ერთ-ერთი დამფუძნებელი პარტია, კოალიციის ლიდერის მიერ მიწვეული პარტია სტრატეგიულ თანამშრომლობის, ეს იყო ასე. და სტრატეგიული თანამშრომლობა და პასუხისგებლობის აღება და ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ქონია პროტესტი იმის გამო, რომ თავრობის საწყის შემადგენლობაში, აგერ 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში ერთი მინისტრი იყო რესპუბლიკელი და ერთი მოადგილე და 500-მდე მაღალი თანამდებობის სხვა პირებს შორის არც ერთი რესპუბლიკელი არ იყო და ეს ასე იყო. ამის გამო ჩვენ არსად არ, ასე ვთქვათ, გიჩივილია და წავსულ ვართ. Და ახლა როდესაც პასუხისგებლობის აღება მეტი გახდა საჭირო, ახლა როდესაც თავისუფალი დემოკრატები კოალიციიდან გავიდნენ, გაიზარდა დატვირთვა რა ცალკეული მიმართულებების,
ჩვენი აზრით ეს არის ჩვენი აუცილებელი შენატანი კოალიციის დღევანდელი და მომავალი ფუნქციონირებისთვის და ეს არის მეტი პასუხისგებლობა. ასე აუცილებელი შენატანი და პასუხისგებლობა იქნება თუ არა თქვენთვის რესპუბლიკელებისთვის პრინციპული მნიშვნელობა იქნება თუ არა ვინ იქნება პარლამენტში კომიტეტების თავმჯდომარეები რომლებიც თინეხი და შელს და გიგლა გულაშილს ჰქონდა დაკავებული რადგანაც ისინი მინისტრები არიან ეს თანამდებობები გამოთავისუფლდა და აქ თუ არა თქვენთვის პრინციპული მნიშვნელობა რომ ისევ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი იყოს ასევე შუალედურ არჩევნებზეც მინდა კითხოთ კოალიციაში იქნება თუ არა სურვილი, ამბიცია რომ თქვენი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი იყვნენ. ჩვენ ყველა საკითხს გადავწყვეტ კოლეგიალურად, კოალიციის შიგნით, ისე როგორც დღემდე გადაგვიწყვეტია. ჩვენ ამ შემთხვევაში რესპუბლიკელებს არ ქონია არასდროს რამე ზომაზე მეტი პრეტენზიები და ამბიციები. ჩვენი ამბიციები და პრეტენზიები არის შესაბამის იმ პასუხისგებლობის, რასაც ვიღებთ და ყველა ამ საკითხს გადავწყვეტ ისე როგორც დღემდე გადაგვიწყვეტია. ამასობაში ზოგადად პოლიტიკური პარტიისადმი რამე დასაძრახი ტონით თქმა რომ მოიცა შე რა მეტი ის თავრობაში მეტი თანამონაწილეობა გინდა? ეს როგორი განაცხადი, როგორი საყვედურია, იცი? ბიზნესმენს რო უთხრათ, რომ მოიცა შე რა, შენი საქმე იმიტომ გამოიწყე, რომ მეტი შემოსავალი მიიღო, მეტი მოგება მიიღო, ან ბიზნეს განავითარო? კი, მაგრამ თქვენ ამაზე ზრუნავთ? აი რეკლამას რო იღებთ ტელევიზიაში, როგორ თქვენ ამის გამო შემოსავალი გინდათ მიიღოთ? და ასე შემდეგ. პოლიტიკური პარტია, რომელიც ამორჩევებს, თავაზობს თავისი პოლიტიკური ხედვის და თავისი პოლიტიკური პროგრამის რეალიზებას, რა თქმა უნდა, ფიქრობს იმაზე, რა ბერკეტები და საშუალებები აქვს იმისთვის, რომ ეს გააკეთოს. ეს არის ანი და ბანი. გასაგებია. ამასობაში, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ზუსტად ასე უყურებს საქმეს ყველა შემადგენელი პოლიტიკური კოალიციის და განსაკუთრებით ასე უყურებს ამ საქმეს მისი დამფუძნებელი თავისუფალი ქართული ოცნება. გასაგებია. ასეთ შემთხვევაში, ჩვენ რა პრინციპითაც გვივლია, იმ პრინციპით ვივლით. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ყველასთვის, ვის უხარია ეს და ვის არ უხარია, ეს ნაკლებად მაინტერესებს. რესპუბლიკურმა პარტიამ კოალიცია ქართული ოცნების სუბიექტებთან ერთად აიღო პასუხისგებლობა იმ მონაკვეთზე ჩვენი პოლიტიკური და საზოგადოებრივი ცხოვრების, რომელშიც ცხოვრობთ და ჩვენ ყველა შესაძლო გზებით შევეცდებით ეს პასუხისგებლობა და თვითი ვზიდოთ. იმ შემთხვევებშიც კი, როდესაც ზოგჯერ გამოუვალი სიტუაცია, შევეცდებით მოვძებნოთ გამოსავალი და მე განვაცხადე და ეხლაც ვიმეორებ, რომ ეს არის ჩვენი მოვალეობა. როდესაც ახლა ამ კონკრეტულ ვითარებაში ჩვენს წარმომადგენლებს დაეკისრათ დამატებითი პასუხისგებლობა და ახალ უბანზე, ახალ საქმეში მათ უნდა აწიონ ეს თვითი, ჩვენ ყველა ერთად ფასფასი დაუდგებით. ისევე როგორც ეს ხალხი იყვნენ წარმატებული და ასე ვთქვათ გამოჩენილი, ისევე როგორც ბევრი სხვა ჩვენი კოლეგა პარლამენტში, ახლა იქნება მთავრობა. ძალიან ცოტა დრო გრჩება და მე ამ თემას აუცილებლად უნდა შევეხო და თქვენ განაცხადეთ საუბრის დასაწყისში, რომ პრემიერს 24 საათიანი დრო ქონდა ამ გადაწყვეტილებას. 24 საათიანი შუალედი იყო, როდესაც მან წარადგინა შემდეგ შეცვლილი მინისტრთა განახლებული კაბინეტი, მაგრამ მე პრეზიდენტზე მინდა კითხოთ. ახლა პრეზიდენტს რა ვადა ქონდა? რა კომუნიკაცია იყო პრეზიდენტსა და მთავრობას შორის? დავაზუსტო ის, რომ მე არ მითხოს, რომ პრემიერს რამე 24 საათიანი ვადა ჰქონდა. თქვენ როდესაც ვკითხეთ, რომ მან ჯერ თქვა თუ სხვა თქვა, ვიცი, რომ ორი მინისტრი შეიცვლა და მერე სამი შეიცვლა. ეს განუმარტე, რომ ორი მინისტრის თემა დადგა დღის წესრიგში, როგორც აუცილებლობა, იმიტომ რომ ორი მინისტრი გადადგა და ორი უნდა შეცვლილიყო. რაც შეეხება უფრო მეტი მინისტრის შეცვლას, ეს იყო პრემიერის შესაძლებლობა, რომელიც მან გამოიყენა და მიიღო ეს გადაწყვეტილებები. რაც შეეხება 24-ს, კიდე განუმარტავ სპეკულაციები იმის თემაზე, რომ როდის მოხდა ეს გადაწყვეტილება, ეს შემიძლია გითხრათ, რომ გამოცხადებამდე მინიმუმ 24 საათით ადრე პრემიერ-მინისტრს ჰქონდა ამ თემაზე ჩემთან საუბარი. რაც შეეხება პრეზიდენტს. პრეზიდენტი ამ შემთხვევაში და ამ პროცესში არის იმ როლში, რა როლსაც მას კონსტიტუცია ანიჭებს. ეს არის მნიშვნელოვანი როლი, მაგრამ არა შინაარსობრივი გადაწყვეტილებაზე ზეგავლენის მომხდევი როლი. შესაბამისად, რა ხდება, როდესაც პრემიერი მიიღებს იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც 1/13-ზე მეც შეცვლის მთავრობაში, ამის შემდეგ პრეზიდენტის აქტით ეს მთავრობა, ეს პროგრამა გამოიგზავნება პარლამენტში. ამასობაში პროცედურები ჩვენთვის უკვე ცნობილია. ამასობაში, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს პროცედურები ყველაფერი გავიარეთ შარშან ზაფხულში. მე საერთოდ ესეც არ მესმის, ეს ახალი თემები საიდან წამოვიდა? თორე შარშან ზაფხულში ჩვენ ეს ყველაფერი გავიარეთ. კი ბატონო, მე პროცედურაზე არ გეკითხებით, მე გეკითხებით კონსულტაციებზე, კომუნიკაციებზე პრეზიდენტთან და კომუნიკაციის ფორმაზე პრეზიდენტთან. რა სახის კომუნიკაცია იყო? მან მართლა SMS-ზე ზამდილი შეიტყო ამ შესაძლებლობის შესაძლო ფორმის კომუნიკაცია იმ ვითარებაში, როდესაც
zina felisuflebis, znuli gadaçqvetilebit, chven vart kholme Kutaisi gakhiznulni da prezidenta premieri zandebian tbilisi tavian rezidentsiebshi. Chven qalit Kutaisi da me prezidentam khonda ertad-erti shesazlo formis komunikatsia is qos satelefono saubari. Mă scuza comunicația, vei rămâneva da, amis gambo. Scuza ce am trăit, ce zogjer copila, ce hodrebi, zogjer copila, arvici, oni zice bazerta tropna da, ce ne. Am și am trăit și esi cu etat, ce s-a zlobul vada, mem cu etat. Cu etat, rom prezidenti amerta de tuple bazgamo i rene, bedaro mai rebda și trianua, das. Am și să te tu conda prezidenti amerta. Am construcția și este țara. Da, mas șezul amisi gamo reneba, me prezidenti roca, vesaubre, vesaubre, imazeți rom. Ce nu ne-ai dat, v-am tăuat de tic, samu șeau dres, samu șeau cuiras, sa se sio cuiras, esco, cu ceabati salam, mă urdă, eco, parasca, vi-l odsat, când ați scotit levi, smire, v-am ochtat, da, se șemdec, me prezident, vatsunobe, rom, parlamenti, satiho, tuki, es, când ați scotit levi, i kneboda, mirevuli, premieri smir, da, prezidenti, asupra, da, uho, ne ulbi, da, mu axauni, da, am paket, Ro parlamentim zadiho paraskev shabats usaqiro iqo qirasats gvemushava da gadaçqvetilebe migvego am temaze. Me mas vatsnobe chveni mzaoba, ku man gadaçqvita drois maksimalvlat gamoqeneba. Man tavad ganmarta da es asia, ro am drois ganmolobashi is ki arxteba ro prezidenti rami akhal gadaçqvetilebas miirebs, an shemadgenlobas shetsvlis, an gadaipikrebs ro ar gamoagzaunos da ase shemdeg. Ro man ase chatvala saqirot, me vetakhvebit var vetakhvebi am pozitsias es naklevat mishelovania. Și să zboa, tu liderul metii cu argumente, emisarul procesului, strafața sulico, emitorul rom. Presat mi-am arătat, tu când imediat am arătat, mi-am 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 Seriozul Ganshi, Sagani, Rodis, Ikneba, Raikneba, Honiz, Zebebia, Dase, Šemdek, Tiah, Medvesat, Ganvat, Hade, Rom, Parlamenti, Samisot, Zatkopnas, Kamut, Kamut. Amasovaši, Ukiduresi, Vada, Sakitfis, Parlament, Kamut, Zaunis, Esa, Paraskevi, Tauroba, Premier Ministri, Zanepsom, Isini, Arapi, Reben, Raimet, Sulebišetana, Sakitši, Ești pe la ferie, prezidentul este snobilia, dar mas ceva, tavisi gad mosahedidan, gonivruli gadat scotile și leba. Ești gonivruli gadat scotile leba, misi gad mosahedidan, ce leba gonivrula ciandes, cuisigan, arciandes, ești cu gans cisa. Asta e pe talion din Dimadloba, da, uite, sunt pașul lui Pacionistu Mardeciun, schifat vas, hot, da, reclama, gonda, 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 reclama, gon